ისინი იბანავენ. აუ, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ მე ესეთი ხორცი არ მიჭამია რა. ეს არის რაღაცა კულინარიული შოკი. მოდი ეს გავავსო რა, რახან ეგ იაღლიშია და ვიცი ეხლა მთიულებმაო ესაო ისაო ლუდით ერთმანეთს ვადეგზელებთო და რაღაცა, ნუ არა რა. მე ესეთ სუბკულტურაში გავიზარდე, სადაც ლუდით ერთმანეთს არ ადეგზელებენ. მით უმეტეს ეს ის ლუდი არ არის, რასაც მთიულები სვამენ. ამიტომ სარკე კი არ არის. მე პირდაპირ ვიტყვი რა. როგორც მამაჩემი სვამდა, როგორც პაპაჩემი სვამდა და როგორც ეხლა მე დავწავლი და შენ გასწავლი. ლუდით, შვილო, არავინ არ ადღიზელო. თუ ვინმემ გადიღზელა, უთხარი შენც ასეთ უთქო. და ცოტა გაიღიმე. ანუ მოკლედ გამგები გაგვიგებს რა, ვისაც ჩვენთვის ცუდი უნდა იმათ გაუმარჯოს. გაიგე? და რატო? იმიტომ რომ ეს შარდად იქცევა შვილო და ღვინო კიდე სისხლში მიდის. გაიგე შენ?